დედა, სასიხარი დედა, მაჩვენია. გამოგვიგზავნეს. დედა, დედა. შეიძლება გადაირიოს ადამიანი. იქ შენ გენაცვალე. კომშებია ხედავ? ნიკოლმა ნამდვილად არის სომხური სამზარეულოს მარგალიტი. და როცა სომეხს უნდა ადამიანს ასიამოვნოს და პატივი სცეს, მოსაკითხად უგზავნის ტოლმას და დღეს აი ასეთი განსაკუთრებული საჩუქარი მივიღე. ერთი ქვაბი სომხური ტოლმა. ჩემთან მუშაობენ გარდენიაში სომეხი ბიჭები. ერთი მეგობარი ყავთ არტურ საფარიანი, სწავლაბრელი სომხები არიან. ქართველები ბაძავენ სომხებს ხშირად და ჩვენ ჩვენებურად ვაკეთებთ ტოლმას. არჩევანის საშუალება მქონდა ამ შემთხვევაში, მკითხა ქალბატონმა ირინა საფარიანმა, არტურას დედამ, როგორი გესიამოვნებათო, ვაზის ფოთოლში თუ კომბოსტოშიო და მე კომბოსტო ავირჩიე რატომღაც. შოთის პურზია წასული აგერ და გადმოიტანს ჩემი თანამშრომელი და ყველა გამვლელ გამომვლელს დღეს შევთავაზებ ამ უგემრიელეს კერძს. ძალიან მშია. ძალიან ბევრ ადამიანს გავახარებ. და კომშები აქვს ჩაწყობილი, არასდროს არ მინახავს, რომ ტოლმას კომშები ქონდეს. ისე გამოიყურება, რომ უფ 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 თან რა ხვავრიელად გაუკეთებია და ლოცვის. ქართულ ოჯახებშიც აკეთებენ ტოლმას, მაგრამ ნამდვილად სომხურია. მე ერევანში მიჭამია, იქ ერთი რესტორანია, ქვია დოლმამა. დედა არ დამავიწყდება, ისეთი გემრიელობა იყო. ახლა მოიტანენ პურს და შევამოწმოთ ერთი რა ქნეს ავლაბრელებმა. იქ არ უნდა გადმოღება იყოს ქვაბში ერთი ვისვე პრანჭები შეინჯინა. დედა, დედა, დედა. დედა, დედა, დედა. იქ რა წვენია. უფ, თან წლევანდელი კომბოსტოა, ახალი. მოდით ნათია, მიირთვით ყველა, მოდით. მოდი. ნინო, მოდი ჭამე. დაგემოვნეთ. ახლა იქნება დეგუსტაცია. აუ, რა კაი სუნია. ხო და მიირთვით. სასწაული სუნია. სუნი აქვს, აბა რა აქვს. ოღონდ რას ვარეკლამებთ არ ვიცი, ავლაბრელ სომხებს. კაია? ა? აი, არა, ნეტარება. მართლა? მოდით ყველა მიირთვით, მოდით. მედით. დედა. შეესიეთ. ქვია რომ მე მაჩუქეს, მაგრამ ყველას უნდა ვაჭამო. გამვლელს, გამომვლელს. კი არა, მაქელა ქვაბი. სასწაულია მართლა. არტურა, მოდი აქა გამოჩდი. რატო ვერ გამოჩდები? გამოჩდები. კამფეხი არ გივარგა თუ რა? მოდი აქა. ამ მართლა მოლოდინები. ტოლმის დეგუსტაცია. მე ვიცოდი რომ ძალიან მაგარი იყო და კომში ხარ ახლა? ყოჩაღ ბუკა, შენ ჩააწყვე ეს საქმე. საიდან მიაგენე არტურას ტოლმა? არტურა ბუკას ჩემი მაკაცია. მეგობარია. და ჩვენთან ხშირად მოდის და ვიცნობ, ჩემთან იმუშავა ნახევარი დღე. მეტი ვერ გამიძებს. მე ვიცაცლო. საერთოდ სომხები ამბობენ, რომ ტოლმა არის ნამდვილად ძროხის ხორცისგან. სომხები არ ურევენ. და ქართველებმა შერეული გადაასხვაფერეს. და ნუ წავართვებ სომხებს, იყოს სომხების ტოლმა შეიძლება? და კომში პირველად ვნახე ეს რომ ბედნიერება. ნახე როგორი კომშებია.